Draža Rondo, რომელიც არ ერთხელ მოხდება ჩვენს ათეულში და ულამაზესი გადაცემა მარკის დენიელს, რომელსაც არ გაჭირვებია ამ ბუთის შაქდება. ძალიან ელეგანტური პასი გააკეთა რაჟან რონდო. მეცხრე ადგილი ოკლაჰომა სან ანტონიო სერჟ იბაკა, ორი ნაბიჯი და შაკალაკა, შავი ლაკა ტიმ დანკანს. დაბა ხუენდეტა წინა ათეულის მომენტისთვის. Მერვე პოზიცია ისევ მაიამი ბოსტონი, კვლავ რაჟან რონდო და ისევ ეს საოცარი პასი გამჭოლი. გადაცემა სადღაა თუნდაც ბუთი გააკეთეთ რონდო. თან აბსოლუტურად სხვა მასშტაბებით იყურებოდა პოლტის ის ორი ქულა. მეშვიდე ადგილი მაიამი დაცვაც და შეტევაც. ორივე ერთად ლებრონ ჯეიმსი დაცვაში და დუეინ უეიდი შეტევაში. უმაღლესი ეპიზოდი მეექვსე ადგილი კვლავ იგივე სერია ბოსტონი მაიამი და ისევ რაჟან რაჟანგლიორი უდონ დონე ჰასლემი არა არცლემი ლეიაპი რონდოს საფირმო მოძრაობა. მეხუთე პოზიცია ისევ მაიამი ჰიტი და ლებრონის და ვეიდის კომბინაცია, შესანიშნავი გადაცემა და დუეინ ვეიდის სასწაული, არანაირი გრავიტაცია, რეი ალენი არ არსებობს. მეოთხე ადგილი და ულამაზესი მომენტი დუეინ ვეიდი, მოაშორებ ჯაკო პასტორიუსი, თუ მარკუს მილერი, თუ ბრენდან ბასი, რა მნიშვნელობა აქვს, გაწიეთ აქედან. მესამე ადგილი კევინ დურანტი, დურანტულა სან ანტონიო წინააღმდეგ და ნუ დანკანი არ დაინდეს. ოკეი, ეს კალათბურთელებმა რამდენად გადაატანეს ბურთითავზე ბეკას ბევერკაც. მეორე პოზიცია და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მომენტი ოკლაჰომა სიტის ისტორიაში, 103-101 ბაბუა წვერა ჯეიმს ჰარდენი და ღირსების ორდენი ეკუთვნის ამ დენისთვის ჯეიმს ჰარდენს, შესანიშნავი სროლა გადამწყვეტი მომენტზე. ოკლაჰომა სუპერფინალში და პირველი ადგილი ჭეშმარიტებას ვერ გაექცევი. ჭეშმარიტება შენთან მაინც მოვა, გინდ მეფე იყო და გინდ ვეზირი. ჭეშმარიტება არის პოლ პირსი, რომელიც ჩვენი ათეულის